და შენ როგორ ბედავ, რომ ვიღაცას ემტერები და თან თავს ქრისტიანს უწოდებ? შენ ხომ ამ შემთხვევაში ხარ ქრისტეს საწინააღმდეგო მდგომარეობაში. იმიტომ რომ ქრისტეს დევნიდნენ, შეურაცხყოფდნენ, მოკლეს, ჯვარზე გააკრეს. და რას აკეთებდა? მტრებისთვის რას აკეთებდა? როცულობდა. მამა ღმერთს ევედრებოდა, შეუნდე ღმერთო, არ იციან რას აკეთებენ. და ჩვენ რას ავკეთებთ? არ მოგწონს ვიღაცების აზროვნება, ცხოვრების წესი. თუ ასე შემდგომ, თუნდაც პოლიტიკური შეხედულებები და რაც ხავთ მაგ ადამიანებს. თან ვინ არიან ეს ადამიანები? ჩვენები, ჩვენი თანამოქალაქეები, ქრისტიანები, ჩვენი შვილები, ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი მეზობლები. და შენ მას მტრად აღიქვამ. აბა რანაირი ქრისტიანი ხარ? ვის ატყუებ შენ, რომ ქრისტიანი ხარ?